გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ერგემლა და ეს თელმოგ დიზაინის YouTube არხია. ბრუნდებით ახალი ვიდეოთი და სხვა შორის დღეს გვექნება პირველი ვიდეო. პირველ ვიდეოს რაც ვიმუშავებთ figma-ში. და დღეს მოკლედ ბევრი, ესე ვთქვათ, ზოგადად ინტერესიც არის და ბევრი კითხვასაც ვამს სხვადასხვა ჯგუფებში, თუ როგორ გააკეთონ ღილაკები, ინფუტები, ასე შემდეგ, პატარ-პატარა კომპონენტები და დღეს განახებთ ამ ვიდეოში თუ როგორ გააკეთოთ ღილაკები. აქ იგულისხმება, რომ სწორად გააკეთოთ figma-ში და რაც თავარია იყოს ვარიანტები და სწორედ ვარიანტების და auto layout-ის დახმარებით დღეს გავაკეთებთ ღილაკის კომპონენტს, სადაც იქნება ყველაფერი გათვლილი. მოკლედ გადავალ ახლა figma-ში და დავიწყოთ. დავარქმევ buttons და ახლა მოკლედ რა მჭირდება? ღილაკისთვის მჭირდება, რომ წინასწარ ვიცოდე რა ფერი იქნება, რომელ ფონტს გამოვიყენებ და დანარჩენი უკვე, შეუძლებლად ვაკეთებ და პლუს icon set-ი გვინდა რა. აიკონები ყოველ შემთხვევაში უნდა ვიცოდეთ ეს სამი რაღაც. ფერი, ფონტი და icon set-ი, რომელსაც ვიყენებთ რა. შევქმნი ესეთ შეუძლებლად frames. გავზდი ჯერჯერობით და დავწერ შიგნირავი რა დავაწერო button. ფონტის ზომა თავიღებ 15-ს ან 16-ს, მანდ უკვე თქვენზეა დამოკიდებული და დიფოლტად გამოვიყენებ რაღაც ფონტს. რავი, Airbnb-ის ფონტი იყოს, მოდი მომწონს ძალიან. და თავიდანვე ჩავურთავ auto layouts. ამ შემთხვევაში ხა ეს დიდია ჩვენი ღილაკი ზომაში. და ამიტომ დავაკლებ და 24, 68 გამოდის, 16, 52. 52 მაწყობს იყოს. ღილაკის ზომა სადღაც 42, 44, 46, 48, 50, 52 და მაქსიმუმ 60 შეგიძლიათ გამოიყენოთ, ხოლმე გააჩნია პროექტს და პროექტის ტიპს და ამ შემდეგ. და აქედან და იქედან ავიღებთ 16-ს თანაბარი რო იყოს, თუმცა ცოტა არის და ამიტომ 24-ზე შევაჩერებ არჩევანს. 100%-ზე ესე გამოიყურება რა. პირველ ხარისხოვან ღილაკად მოდი ამ შემთხვევაში გამოვიყენებ default ფერებს და იყოს მოდი ლურჯი, ეს ლურჯი და ფონტის ფერი იყოს თეთრი. თეთრი არ გვაქვს, ამიტომ შევქმნი ახლიდან და დავაწერ white. და ამას დავარქმევ button default. რამდენიმე მიდგომა არსებობს ღილაკების შექმნის, თუმცა ამ შემთხვევაში განახებთ ერთ-ერთს, მე რომელსაც ვიყენებ ხოლმე, როცა რამდენიმე stage ვაკეთებ ღილაკისას. და აქვე დავასათაურებ, ესე იგი default. აქ დავაწერ hover და აქეთ იყოს disable, ანუ გათიშული. hover და disable. აქ პრინციპში არც აქ ნიშნულობა, რას დავაწერთ ჯერჯერობით. ჩენს განახებთ. ესე გვჭირდება hover-ისთვის არ ვიცი, ალბათ, რავი, მოდი ესეთი იყოს hover-ზე. ეხლა დიდ დროს არ დავკარგავ დიზაინის კეთებაში, უბრალოდ ფუნქციონალს განახებთ, როგორ უნდა გააკეთოთ რა. და გათიშულზე ვიხმარ ალბათ ესეთ ფერს ვიხმარ გათიშულზე. 100%-ზე ესე გამოიყურება. იქ უკვე მომრგვალებები ისინი, ესენი შეგიძლიათ თქვენს გამოიყენოთ, როგორც გინდათ. გინდათ ესე გააკეთეთ. გინდათ სხვა სტილი გააკეთეთ, ეს უკვე პროექცია დამოკიდებული. შემდეგ და შემდეგ. მოდი იყოს ჯერჯერობით ესე. ეხა ეს არის default-ი. და ამას როგორ ვანვითარებთ? ესე იგი, გვჭირდება ეხა
ეს ხო არის ერთი სტილის ღილაკი. ეხლა შემიძლია უკვე აიკონი ჩავსვო. arrow აიცა გავააქტიურებ ბიბლიოთეკას აიკონებისას. მოიყოს მოდი. კი არა და ამას გავააქტიურებ და ეხლა ჩავწერ arrows და აიკონებიც მაქვს. შემოვიტანოთ ის არ მინდა. ჩვენ რო გვაქვს ესე ვთქვათ გაკეთებული ესე ვიტყოდი ავტო ლეიაუთი პირდაპირ შეგვიძლია შევიტანოთ და ხედავთ რომ დაჯდება. თუმცა ამ წუთას იმოქმედა აიკონის ზომა 24-24-მა და ხედავთ რომ თუ ქონდა 52 ღილაკი გაგვიხდა 56, ანუ 4 პიქსელით მოიმატა. ეხლა უბრალოდ საჭიროა რომ paddings დავაკლო 1 2 3 4 კი არა და სიმაღლეში აი ესე და ეს ყველაფერი აუცილებელია ნუ აქაც რომ აი აქ შეხედავთ და უნდა გავცენტროთ აუცილებლად რა და მივიღებთ ეს ეხლა თეთრი ფერი გვინდა და ერთი იქნება ესეთი ასევე აქ შეგვიძლია ცოტა ჩავერიოთ იმიტომ რომ ეს ფუნქციონალი დაგვიმატა figma-მ და ძალიან კაი არის და მარცხნიდან გამოვიყენოთ შედარებით ცოტა რომ უფრო პროპორციული გამოვიდეს და ის უკვე კარგი ვიზუალი მივიღეთ და ამასაც შევამცირებ გავხდი 6 და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის რაც გვინდა და 58 გვაქვს სიმაღლეში ამიტომ ესე უნდა გავზარდო ამედი აღმატებინა 14 გვაწყობს კი ბატონო კი მე ვერ გავთვალე ზუსტად და შესაბამისად ვაკეთებთ ახლა ანალოგიურად 1 2 ესე იგი ეს უნდა იყოს hover-ი ეს უნდა იყოს disable ეს ეხლა ვაკეთებთ ეგეთ რამეს ამას მთლიანად ვადუბლირებთ და ძალიან მარტივი მოძრაობით ვკლიკავთ და ჩვეულებრივად პოზიციას უცვლით რა ანუ ისრების დახმარებით მარჯვენა მარცხენა და აქ უკვე წინასწარ შეგვიძლია რომ აიკონები კონდეს გამზადებული ესეთნაირად უკვე აქეთ აიკონები იყოს და ანალოგიურს ვაკეთებთ აქ ახლა თუ 16 იყო მარცხნიან დაშორება და აქედან 24 აქ ვაკეთებთ 16-ს და აქ 24-ს და მივიღებთ იგივენაირად იგივე ზომის ღილაკს და ეხლა შეხედავთ რომ ისა კლეთ ხო ესენი მე გზაში თუ გავტესტავთ ძალიან კაი ეს მუშაობს ესეც მუშაობს ეს რატო არ მუშაობდა ახლა სხვანაირად წელავდი ოკეი კი ბატონო ეს თავარია იმიტომ რომ ზოგჯერ ჭირდება ხოლმე რასაც ვეძახით რეზინა ღილაკს რომელიც რაღაც გრიდის კოლუმნებში ვსვამთ ხოლმე და ან მოკლედ რაღაც ფიქსირებული ზომა აქვს და არ არის დამოკიდებული მის შიდა ზომაზე ეხლა მესამე state-ი რასაც ხანდახან ვიყენებთ ხოლმე არის ორი ღილაკი ესე უბრალოდ ორი აიკონი ანუ ორივე მხრიდან გვაქვს ხოლმე აიკონები ну არის ხოლმე მომენტი როცა გვჭირდება და ეხლა ამას უკვე უნდა გავუკეთოთ თანაბრად ანუ თუ 24 გქონდა მაშინ 16 აჯობებს რომ იყოს რა აი ესეთნაირად და მივიღებთ ესეთ ღილაკს საბოლოო ჯამში. ეხლა რას ვაკეთებ? ეს არის ჩვენი პირველ ხარისხოვანი ღილაკი და ეხლა გავაკეთოთ მეორე ხარისხოვანი ღილაკი, ესე დავადუბლიროთ. და ჯერ ერთი სტილის ღილაკები მოვნიშნოთ. რომ მარტივად და სწრაფად ვქნათ ხოლმე, ანუ გავუთიშოთ ესა და მეორე მოდი იყოს stroke-იანი.
და რავი როგორი სტილი, ну იყოს ლურჯი, არ არის პრობლემა. ლურჯი და თეთრი ფერის მაგივრათაც იყოს ლურჯი. მეორე ღილაკი გვექნება ესეთი. ჰოვერი მისი გავაკეთოთ ესეთი. ავიღოთ ისევე ლურჯი, ესე. ну და ჰოვერად ვიხმაროთ 2 პიქსელიანი ბორდერი, ანუ უფრო მეტი რომ ის ჰოვერის ეფექტი გქონდეს რა. და გათიშული შეგვიძლია იყოს პრინციპში იგივე ფერის. შეგვიძლია გამოვიყენოთ გრეი 4 და ტექსტიც იყოს გრეი 4. ან ცოტა მუქი. ну სადღაც ეს შეგვიძლია გამოვიყენოთ გათიშულზე. ეხა ვაკეთებთ უკვე არქიტექტურას, ან ყველა თითქმის state გვაქვს. ერთი გვაკლია და შეგვიძლია ესეთი რამ გამოვიყენოთ, რომ ტექსტი მოვშალოთ და ერთი აიკონი დავტოვოთ და საბოლოო ჯამში, ესე იგი 56, ესე იგი 3 აქედან, 3 იქედან 1 2 სო, ანუ ჩაეტია, ხო? ანალოგიურად აქაც დავადუბლირებ და cover states მივცემ. აქაც აქ უკვე disables მივცემთ და გამოვა მოკლედ ესეთი რამე და ანალოგიურად ამასაც დავადუბლირებ და აქ უკვე იგივენაირად გავაკეთებ blue one ჰოვერად ვიხმაროთ blue, მაგრამ ეს არ მოწყობდა და 2 პიქსელი და ესე disable nice. Okay, ეხა ეს ყველა მოვნიშნოთ. მოვდივართ აქ, ჩამოვშლით და create multiple component. და როდესაც ამას შეგვიქმნის ყველას ცალკე კომპონენტად, აქეთ ხედავთ, რომ გვაქვს combine as variants. და დავაჭერთ ამას. და როგორც ხედავთ, some variants have the same property values applied. Change the values. ესე იგი, აქ არის პრობლემა ის, რომ ყველას აქ ერთნაირი რაღაცეები, ანუ მეორდება და აქ უნდა შევცვალოთ ეხლა რაღაცეები. buttons რა button, ვიდეო შეგვიძლია button დავარქვათ. ეხლა რა ხდება? გვაქვს რამდენიმე state, ესე იგი state 1. რომელსაც შეგვიძლია აქ პირდაპირ დავარქვათ button და აქ გვექნება ესე ვთქვათ მოვიაზრებთ, რომ ეს არის პირველ ხარისხოვანი თუ მეორე ხარისხოვანი ღილაკი. ანუ შეგვიძლია რომ მოვნიშნოთ და ამას უთხრათ, რომ ეს არის primary. ანუ პირველ ხარისხოვანი ღილაკი. ეს შეგვიძლია მოვნიშნოთ და ამას უთხრათ, რომ ეს არის secondary. ანუ მეორე ხარისხოვანი ღილაკი. ეხლა ჩვენ გვჭირდება რომ შევქმნათ დამატებითი state, მაგალითად. hover-ი კი არა, button-ი აქტიური, ანუ ღილაკი აქტიურია, კი არა, ანუ disable. ვაჭერ plus variant და ამას ვარქმევ. ეხლა hover მე ამას ვარქმევ disable და ამას ვარქმევ უკვე icon. სადაც icon-ების ვარიაციები გვექნება. ესე იგი, ნიშნავ ამას და ამას hover-ში ვწერ no-ს, იმიტომ რომ არ აქვს hover-ი, disable-ში ვწერ no, იმიტომ რომ არ აქვს disable-ი და icon-ში წერ, ну, პრინციპში სხვადასხვა რაღაცეები იწერება, მაგრამ ну ამას მე გავყვები. ამას მინდა უთხრა, რომ ესენი არის. პრინციპში ესენი შემიძლია მოვნიშნო და hover-ზე უთხრა, რომ ესენი არის yes, იმიტომ რომ აქ hover-ია და აქ ჩავწერო no. ამასაც მოვნიშნავ და ბოლოებს hover-ზე ვეტყვი, რომ აქ hover-ი არ არის, იმიტომ რომ არ გვაქვს აქ hover-ი,
disable-ია და ამიტომ disable-ს ვეთქვი yes და icons ბოლოსთვის მოვინახავ. ესე იგი, და ხო ეს დამჩა, ანუ ეს არის default-ი. Default-ს თავისითვე მიხვდება, ანუ hover no, disable no და ეგ არის. კიდე გვაქვს პრობლემები, თუმცა ეხავე გამოსწორდება ეს ყველაფერი, როდესაც აიკონებსაც დავალაგებთ რა. ესე იგი, აქ მოვნიშნავთ ერთნაირებს, უკვე იმიტომ რომ აიკონებზე ვართ გადასული და აქ ვამბობთ რომ ეს არის default ღილაკები. მოვნიშნავთ ისევ ამას, ამ ყველას და აქ ვიტყვით რომ ეს არის icon-title. მე ესე ვიყენებ ხოლმე და ეს რას ნიშნავს? მარცხნივ არის icon და მარჯვნივ არის title. ამას მოვნიშნავ ეხა და ამას ვიტყვი რომ ეს არის title და icon. ანუ title მარცხნივ icon-ი მარჯვნივ. ამას მოვნიშნავ და ვიტყვით icon, title, icon. იმიტომ რომ მეორდება ხო ორივე მხარეს. და ბოლოს ამათ მოვნიშნი და only icons დავარქმევ, only icon. დგებით ისევ აქ და ვხედავთ რომ error-ი აღარ გვაქვს და ეხა ეს როგორ მუშაობს გამოყენებაში. button წამოვიღეთ და ხედავთ hover-ი კი არა, disable-ი კი არა და აქ უკვე state-ები. რაღაც ბევრი ვარიაცია გვაქვს. მაგ შემთხვევაში აი ესე გვიწევს რა. და რაც ყველაზე მაგარია, მაგალითად default-ი და hover-იანი თუ გვაქვს და მე გადავცვლი secondary-ში იგივე state-ია დამახსოვრებული, ხო? თუ გავთიშავ და გადმოვალ default-ი დამხვდება. და ასე შემდეგ. მაგალითად რამე პროექტში ვაკეთებ და read more, ხო? და ეხლა მჭირდება რა? მჭირდება icon-ი და title icon-ი, ხო? და ჩვეულებრივად ვიყენებ უკვე დიზაინში. თუ მეორე ხარისხოვანი მინდა ავდგები და დავამატებ. შევცვლი უფრო სწორად stage და გამოვიყენებ აი ამას. პლუს კიდე შეგიძლიათ მესამე ხარისხოვანი ღილაკის დაამატოთ, თუმცა მინიმუმ 1 მაინც გვჭირდება ხოლმე და მაქსიმუმ 3 სტილის ღილაკი სხვადასხვა. თუმცა 2 ყველაზე მიღებული და გავრცელებული ვარიანტია, პირველ ხარისხოვანი, მეორე ხარისხოვანი. მოკლედ ამით სულ ეს იყო რის ჩვენებაც მინდოდა, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და შემდეგი ვიდეო იქნება არანაკლებად მნიშვნელოვან კომპონენტზე, ეს არის input ველები, სადაც გასწავლით კონკრეტულად როგორ და რანაირად კეთდება და რანაირად უნდა გავაკეთოთ, რომ იყოს ზოგადად დიზაინ სისტემის ნაწილი ეს ყველაფერი. ამიტომ ხო, დალაიქეთ ვიდეო, subscribe არ დაგავიწყდეთ, ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი და მადლობა მოკლედ ყურადღებისთვის, შევხვდებით უახლოეს მომავალში. აბა წარმატებები, cheers.